საღამო მშვიდობისა ძვირფას ტელემაყურებლებო, დღეს სპორტის ვარსკვლავების რიგით მეოთხე გადაცემაა. უამრავი ადამიანი გვიკავშირდება, აქტიურობენ სოციალურ ქსელშიც. მათი კითხვაა, გავაკეთებთ თუ არა ლეგენდარულ სპორტსმენებზე გადაცემას. ისეთებზე როგორც არის ყიფიანი, თედიაშვილი, ქალი მოჭადრაკეები. ჩვენი პასუხი მარტივია, რა თქმა უნდა გავაკეთებთ და უახლოეს პერიოდში სახეშეცვლილი ფორმატით გავავა მათზე გადაცემები. დღევანდელი ჩვენი გადაცემა კი ეძღვნება ქართველ ქალ ჩოგბურთელთა შორის საუკეთესოს ლეილა მესკს. And a good volley from Martina, but Leila is just so quick to get to that ball. Leila Meskhi, ჩოგბურთელი, დაიბადა 1968 წლის 5 იანვარს თბილისში. ვარჯიში დაიწყო 1975 წელს. წვრთნელები: გურამ თოხაძე, თემურ კაკულია, სერგეი ანდრეევი. 14 წლის ასაკიდან საბჭოთა კავშირის იუნიორთა ნაკრების წევრი. 17 წლიდან საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრი. 1991-ში ჰილტონ ჰედის ტურნირზე დამარცხებული ჰყავს ჯენიფერ კაპრიატი, ნატაშა ზვერევა და უიმბლდონის ხრაგზის ჩემპიონი მარტინა ნავრატილოვა. 1992-ში სან დიეგოში დამარცხებული ჰყავს საბინე აპელმანსი, კიმიკო დატე და გაბრიელა საბადინი. ერთეულებში მოგებული აქვს 233 შეხვედრა და 5 ტურნირი. წყვილებში 171 შეხვედრა და 5 ტურნირი. 1994 წლის ამერიკის ღია პირველობის მეოთხე ფინალისტი ერთეულებში და ამავე ტურნირზე 1991 წლის ნახევარფინალისტი წყვილებში. საფრანგეთის და ავსტრალიის ღია პირველობების მეოთხე ფინალისტი წყვილებში. საუკეთესო ადგილი ერთეულების რეიტინგში მე-12, საუკეთესო ადგილი წყვილების რეიტინგში 21. 1992 წლის ბარსელონას ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს მედლის მფლობელი წყვილებში ნატაშა ზვერევასთან ერთად. 2006-დან არის საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. ჰყავს ორი შვილი. მამა ძალიან უყვარდა ეს სახეობა, ეს სპორტი. ძალიან დიდი გულშემატკივარი იყო, თუმცა არასოდეს არ თამაშობდა და სუმაგას იძახდა, რომ გოგოები, გოგო თუ მეყოლებაო, ესე იგი ჩოგბურთელები იქნებიან და თუ ბიჭიო ფეხბურთელიანო, ხა გვარიც ვიწყობდა ხელს, ესე ვთქვათ. და мама მოგვიყვანა, ჩემი და ჩემზე 4 წლით უფროსია, მოეყვანა ჩოგბურთზე და რა თქმა უნდა წამოვყევი, იმიტომ რომ მაშინ უფრო გვიან იწყებდნენ, ესე ვთქვათ, ჩოგბურთის თამაშს ვიდრე ახლა. და რომ შემოვედით, ჯერ დამოეყვანა, რომ შემოვედით, დაგხვდა გურამ თოხაძე. ძალიან ცნობილი მწვრთნელი იმ პერიოდში. ლეილა მოიყვანეს ჩემთან, როცა იყო 8 წლის. ლეილა პირადად ლეილა კი არ მოიყვანეს, მოიყვანეს მისი და ნანა. ნანასთან ერთად იდგა პატარა გოგონა ლეილა. მშობლებს შევეკითხე, კარგით მეუთხარი, თქვათ, გინდათ რომ ნანა მითამაშოს ჩოგბურთი? რატომ არ გინდათ აი პატარა გოგონა მითამაშოს? ეს ჯერ ხომ პატარა არისო, მამამ შემეკითხა. არა, მეუთხარი, შეიძლება უკვე დაწყება. ამიტომ გთხოვთხვალიდანვე მოიყვანოთ ეს პატარა გოგონა, რომელსაც ლეილა ერქვა. მახსოვს, მოვიდა მეორე დღეს და არ მახსოვს, რომ როდის მე მას გაეცდინოს მეცადინეობა. არ მახსოვს, რომ ლეილას რამე დავალება მიეღოს ჩემგან და მას ეს არ შეესრულებინოს. ყველანაირი დავალების შემსრულებელი იყო და მაშინვე ვიფიქრე მე, რომ ამისგან კარგი ჩოგბურთელი დადგება. და ესე დავიწყე, ესე იგი, გურამ თოხაძეს და ვარჯიშს. და სხვათა შორის გურამის ჰქონდა ძალიან ისეთი მიდგომა, ანუ ბავშვებთან აქ არანორმალური ესეთი პედაგოგიური ნიჭი. მან, რა თქმა უნდა, შემოყვარა სპორტი და ძალიან მალე, ესე ვთქვათ, მივაღწი იმ წარმატებას, რაც უფრო მეტი დრო ჭირდებოდა სხვა ჩოგბურთელებს. ლეილაში მე მაშინვე დავინახე შრომელი ბავშვი, შრომელი და შემსრულებელი. მე თავიდანვე შემიძლია ვთქვა, რომ ლეილა უნიჭიერესი იყო
ასეთი მონაცემით და დიდი ტალანტი რო ვთქვა რა ვთქვა 2 მეტრიანი გოგონა იყო გაიზდებოდას არ მქონდა მე მაგის იმედი მაგრამ მქონდა იმედი როგორც თვითონ პიროვნების თვითონ ბავშვის ესეთი მიზანდასახული იყო თავიდანვე ესე იგი ვარჯიშზე ასე მოიკლავდა თავს აუცილებლად მიიღებდა იმ დათვას რაც საჭირო იყო ხოლმე ამიტომ მივაქციე მე მას ყურადღება თავიდანვე და შედეგმაც არ დააგვიანა. გახდა ქალაქის ჩემპიონი, გახდა საქართველოს ჩემპიონი. Ну, რა თქმა უნდა, мама ძალიან ჩაერთო ამ ჩოგურთის ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, და დიდი ენერგია და დიდი რწმენა мама ამის დამსახურება, იმიტომ რომ მე ესე არ მჯეროდა, როგორც мама ჩემს ჯეროდა ჩემი, ესე ვთქვათ. და ერთ მშვენიერ დღეს ну დედას მქონდა ტენდენცია სკოლა სწავლა არ გაცდენა ну ვარჯიში ძალიან კარგია მაგრამ მაინც პირველ ადგილას ეს მქონდა რა თქმა უნდა განათლება მე გავიზარდე სვანცუბანში და საკუთარი სახლი მქონდა იქ პატარა საკუთარი სახლი და ძალიან ლამაზი ეზო სადაც ეხა დედა ძალიან უყვარდა ესე თქვა ვარდები და მოვლა ეზოში ბალახი და ასე შემდეგ და დედა სამსახურიდან რომ მოვიდა დახვდა ეს თელი ეზო გადაჩეხილი და ასვალც აგემდნენ. კი, მართლაც მოვაჭრევინე ვარდები. ისარები 9 ნომერში ცხოვრობდა ასევით. და მე ჩემი მითითები ჩემი თხოვნით ვარ მას ეზო ქონდა კარგი გამწვანებული მო ეს ყველაფერი მოვაჭრემინე გავალესინე კედელი მივეცი ბადე გავაჭიმინე ეგ და ყოველ დილით ლეილა ადგებოდა თუ არა თავის ეზოში 300 მოწოდებას აკეთებდა ძალიან ბევრს ვაქციშ ხანდახან ვიძახი ამას გაუძლებდი თუ არა თავიდან თუ ეხლა რო დამეწყო. რო გითხრათ რომ ძალიან მინდოდა მეთქი, ალბათ მოვიტყულებდი, მაგრამ რაღაცა პასუხისგებლობა მქონდა და თუ დავალებას მომცემდნენ, აუცილებლად უნდა შემესრულებინა, იმიტომ რომ თუ არ გავაკეთებდი ზუსტად იმ 100 მე თვითონ იმდენად ცუდად გრძნობდი თავს შინაგანად, რომ მერჩივნა რომ ეს 100 გამეკეთებინა, რომ მე არ მეწვალა, ესე ვთქვა. Ну, პირველი ესეთი დიდი გამარჯობა იყო, როცა უკვე 15 წლის ასაკში გამოვედი საქართველოს პირველობაზე, უკვე უკვე ქალებში. Ну, მაშინ ის იყო ესეთი დიდი ჩოგბურთელები, როგორც მინდა გავიხსენო ნინიკო თუხარელი და ფინალი როცა მოუგენი ნიკოს, ისეთი მოთამაშე იყო, ძალიან შრომა გჭირდებოდა, რომ თითოული ქულა მოგეგოდა. მაშინ რომ მოუგე ეს ფინალი, გურამემ მომილოცა და თქვა, რომ შენ უკვე დიდი ჩოგბურთელი იქნები. შეთანხმებით გურამთან ერთად დავიწყე ვარჯიში თემურას კაკულიასთან უდიდეს ჩოგბურთელთა რომელსაც ძალიან ბევრი მომცა იმიტომ რომ უდიდესი ტექნიკი იყო ძალიან კარგად გავდა ტექნიკას მე სხვათაშორის გამოვირჩეოდი ტექნიკით იმიტომ რომ ეხა დიდად სიმაღლით და ფიზიკური მონაცემებით არ გამოვირჩეოდი ესე ვთქვათ მაგრამ იმდენად კარგი ტექნიკა მქონდა და იმდენად ნაკლებ ძალას ხარჯავდი კორძე რომ ეს რა თქმა უნდა მეხმარებოდა აი ამ ჩემ ესე იგი კარიერაში და მე ისევ და ისევ შეთანხმება თემურასთან ერთად ეს იყო მწვრთნელი სერგეი სერგეევიჩ ანდრეევი რომელმაც ესე ვთქვათ დიდი როგორც ტექნიკაში ისე ტაქტიკაში ძალიან ესე ვთქვათ დიდი სკოლა გავიარე იმიტომ რომ რაც ამწუხაროდ დღეს ნაკლებად ხედავ რომელიც სპორტსმენები წინასწარ იციან ტაქტიკურად როგორ ითამაშონ და ესეც მე საკმაოდ კარგად მქონდა განვითარებული, ანუ ვასრულებდი კარგად და თუ ტაქტიკა მქონდა თამაშის წინ სწორე და იმას შევასრულებდი, ვიცოდი რომ ამ თამაშს მოვიგებდი, ანუ ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი იყო, ანუ წინასწარ ტაქტიკასაც გეგმავდი. ანუ მე ვთვლი რომ მე ძალიან გამემართლა მწვრთნელებში, იმიტომ რომ თითოეულმა მწვრთნელმა ძალიან ბევრი მომცა. ძალიან დიდი სკოლა გავიარე. და უკვე ჩოგბურთი ვიცოდი, არა როგორც სპორტსმენმა, ჩოგბურთი ვიცოდი უკვე გარედანაც, ესე ვთქვათ, კარგად ვხედავდი ამ ნაწილს. და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ გურამ თოღაძესა დიდი მადლობა გადაუხადო და ჩემ მწვრთნელებს, რომელმაც ამხელა დიდი შრომა ჩადეს სამწუხაროდ ჩვენთან ერთად, ესე ვთქვათ, არ არიან, მაგრამ დიდი მადლიერი ვარ მათი.
ქართულ ჩოგბურთში იყო ბევრი საინტერესო მოთამაშე. მაგრამ ვარსკვლავები ცოტანი იყვნენ. მამაკაცებში ალექსანდრე მეტრეველი და თეიმურ ასკაკულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მანდილოსნებში მხოლოდ ლეილა მესხი, ასეთი დონის მოთამაშე. იყო მსოფლიოში მე-12, მე-11 რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს ის შედეგია, რომელსაც ლეილა მიაღწია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ წარმოვიდგინოთ, რას ნიშნავს ასეთი შედეგი, რადგანაც დღეს გვაქვს საშუალება უყუროთ ფაქტიურად უმაღლესი კლასის დონის ყველა მოთამაშეს. იყო მე-11, ეს არის უდიდესი მიღწევა ქართული ჩოგბურთისთვის, ქალთა ჩოგბურთისთვის. ლეილა მესხმა შეძლო ამის გაკეთება. მე ვფიქრობ, პირველ რიგში ძალიან ძლიერი ხასიათის გამო, ძალიან ძლიერი ფსიქოლოგიის, მონდომების და რა თქმა უნდა პროფესიონალიზმის ხარჯზე. სხვანაირად ასეთი დიდი შედეგის მიღწევა შეუძლებელია. მე ვფიქრობ, რომ მისი თამაშის დონე იყო ძალიან მაღალი. კარგი იქნება, თუ კი ჩვენ გვეყოლება ასეთი რანგის მოთამაშე ჩოგბურთელი ქალები. ბევრიცით დღევანდელ დროს და იმ პერიოდს ბევრი პლუსები და მინუსები იყო, იმიტომ რომ შევნა ყოფილიყავი, ესე იგი პირველი, ну თან ქართველი მაინც პირველი ჯობდა ვიდრე მეორე და მესამე. პირველი უნდა ყოფილიყავი, რომ წასულიყავი საერთაშორისო ტურნირებში საზღვარგარეთ. და მაგრამ პირველი უნდა ყოფილიყავი თელ აი ამ 15 რესპუბლიკაში, ესე ვთქვა. და დღეს კიდე მარტო საქართველოს ერთ პატარა ქვეყანაში უნდა იყო პირველი, რომ ესე თუ ასე წახვიდე. საბჭოთა კავშირის პერიოდში თუ მესამე იყავი, ფაქტიურად იყავი დაბრაკული, იმიტომ რომ მიდიოდა მარტო პირველი მეორე ნომერი, ესე ვთქვათ, მესამე ის ძლიერი ჩოგბურთელები, რომელიც ჩვენთან ერთად იზრდებოდა, იმის გამო რომ უკვე ტურნირებზე არ მიყავდათ, ფაქტიურად იკარგებოდნენ, არა და ისინიც იყვნენ ძალიან ძლიერი ჩოგბურთელები. ოლე მაროზოვასთან ერთად და ნაკრების მწვრთნელთან ერთად წავედით ტურნირზე 4 გოგო და მე ყველა სამივე პირველი წრე წავაგე. ოლე მაროზოვა მიწახებს და მეუბნება, რომ აი ხო გიშვებო ევროპაშიო. თუ იქაც იმ შედეგს, რა შედეგიც საჭიროა, ვერ მიაღწევო, რუსულად ვიტყვი, можешь ракетку повесить на гвоздик. И забудь о теннисе. არ ვიცი, ამან მომცა ძალა თუ ეს იყო რაღაცნაირი ბედი, არ ვიცი, ალბათ ერთად ყველაფერი ერთად და იქ საკმაოდ ძალიან კარგად ვითამაშე. ანუ აი ამ სამი ტურნირით მე უკვე შევედი ასეულში. და ნუ რა თქმა უნდა, უკვე რაღაცას რო წარმოადგენ, რო გიცნობენ, უკვე კარგად თამაშობ. უკვე ოლე მაროზოვა რო წამომყვა გერმანიაში ერთი თამაში ვითამაშე, შეხოთაშვის კატერინა მალეევას მოუგე, ნუ აი ძალიან ადვილად და თქვა, რომ მე ახთოვანებული ვარ შენი ჩოგბურთით, იმდენად უკვე თამაშებო, ვზივარო და სიამოვნებას ვიღებო შენ თამაშისგან, როგორც სპორტსმენის. ბავშვობიდანვე ლეილა მესი იყო ძალიან მონდომებული. ხოლოდ ნიჭი ჩოგბურთში არ არის საკმარისი, ნიჭთან ერთად საჭიროა ძალიან დიდი შრომა. აი სწორედ ლეილას ჰქონდა ეს თვისება, ემუშავა ძალიან ბევრი და ეხვეწა თითეული დარტყმა. გარდა ამისა, ის იყო ყოველთვის ძალიან ორიენტირებული მაღალ თამაშზე და სურდა ამის მიღწევა. ეს იყო ძალიან დიდი სურვილი ეთამაშა ისე, როგორც თამაშობდნენ მსოფლიოს საუკეთესო ჩოგბურთელები. რა თქმა უნდა, მონდომებასთან, შრომის მოყვარეობასთან ერთად საჭირო იყო ტექნიკის დახვეწა, ტაქტიკის. ლეილამ ყველაფერს ამას გაართვა თავი.